მოხეური ხალხური სიტყვიერების კრებულის პირმან დაგვოცათ ღვთისამა პრეზენტაცია სიბისი გალერიამ უმასპინძლა კრებული ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის არქივში და სულ 1927 წელს ადგილობრივ მკვიდრთა მიერ ჩატენილ დღემდე უცნობ ათეულობით უნიკალურ ფოლკლორულ ნიმუშს მოიცავს. პროექტი კულტურის გადაცემისა და სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრმა განახორციელა. Filosofi წარმატებები გეუბნება, იმიტომ რომ ძალიან მაგარი და მაღალი პროფესიონალები მუშაობენ შენ და როგორც ხალბატონი ერთ-ერთი ძალიან ამერიკა არაბული ამ პროექტის ავტორები და განხორციელებები. ჯეშმარიტება რომ ახლა შეიმატა ძალიან მნიშვნელოვანი გამოჩენა ჩვენს ქვეყანას. ახლა ფოლკლორისტიკაში ეს გახდა 1937 წელს ჩაწერილი ხალხური სიტყვიერების შეცვლა და რომელიც არის ჟანრობრივად ძალიან დიდი.